საქართველოში ამ დისციპლინის არნახული ბუმია. ჩინელებმა კაცობრიობას აჩუქეს კომპასი, დენთი, ფოიერვერკი, უამრავი სხვადასხვა რამ, მაგრამ ქართველ ბავშვებს აჩუქეს მენტალური არითმეტიკა. შეეგებეთ, ჩვენი სტუმრები არიან გიორგი ნიჟარაძე და ნიკოლოზ მახატაძე. მოგზავნით ბიჭებო. აი გამარჯობა თქვენი. გამარჯობა. ასიამოვნო ძალიან. თქვენ ხართ მეგობრები, როგორც გათყობთ. დიახ. მოხედით, მენტალური არითმეტიკით ხართ გატაცებულები. დიახ. და ითვლით მაგრა. დიახ. ხელით ითვლით ხოლმე მაღაზიაში თუ ისე? მაღაზიაში არა, მაგრამ მე სკოლაში ყოველთვის ვიყენებ ხელებს, ვიდრე გულს. მართლა? კი. უფრო მივარჯიშდება. აჰა. კიდე რაში იყენებ გიორგი? თითებს. კარატესთვის, გიტარისთვის. კარატე და გიტარა? ო, არა, მაგარია. მე თითებს ისე არ ვიყენებ, მაგრამ ხელებს ვიყენებ. ხე, უფრო ხელებს, რაში? ცეკვა სუხიშვილებში. სუხიშვილებში ცეკვაო. ა და ხელები გჭირდება მანდ? კი. შეყვარებული ყავს? ბაღში მყავდა ხუთი. ხუთი? კარგად დაითვალე, ხუთი იყო? კი. მართლა? და სკოლაში აღარ ხო? არა. მარტო ბაღში. მე მყავს, მე მყავდა უკვე სკოლაში. სკოლაში ყავდა უკვე? კი. მე რე ხა აღარ ყავს? არა, არც ერთი. არც ერთი, მაგრამ რამდენი ერთი იყო? 4. რატო გარბიანეს შეყარებულები? რატო იცვლით ხშირ-ხშირად ესე რა? აი, იმიტომ რომ ჩემი ამბობდნენ რომ მე სხვა მყავს, მე შენ უბრალოდ ან ცოტა არ მომწონხარ და სხვა სხვა რაღაცები. და შენ? მე ბაღიდან სკოლაში რო გადმოვედი, ისინი სხვა სკოლაში გადავიდნენ და მაგიტო. აა და თქვენი გზები გაიყო და შესაძლებლად მე ურთიერთობა ვეღარ დაამყარეთ. ხო. მოდი გიორგის ვკითხოთ, ეხლა აბა ვინ უნდა რომ გამოვიდეს გავარკვიოთ ეგეც პარეღამ? არქიტექტორი. რა არქიტექტორი, ბიჭო, რა დროს არქიტექტორობა აღარ არის ასაშენებელი ადგილი ქვეყანაში, დროზე უნდა ქნა ეხლა მაშინ ეგამბავი ეხლავე. ხვალ. ილონ მასკი თუ გაგიშვებს მარსზე, მარსზე არ შენი. კაცო, თქვენ გაიძებით ილონ მასკი აღარ იქნება საჭირო, მე მგონი საქართველოს გავაკეთე იპოდრომზე გავაკეთებ თაკა საფრენს და ეგაი აა. მაშინ არქიტექტორი დაგჭირდება. იქ არქიტექტორი დაგჭირდება, თორე აქ უკვე აღარ არის ადგილი. შენ რა უნდა გამოხვიდე ნიკოლოზ? მე ჯერ ვიცი ბევრი რაღაც მაქვს, მაგრამ ერთი რაღაც ხვდები რომ ბიზნესენი გამოვა. ბიზნესმენი გამოვალ სადღაც აი 40 წლიდან სადღაც. ეგე ცოტა გვია. აა დაგვიანებულია. არა უშავს სხვა რაღაც. არა, არა, ბავშვობიდან უნდა დაიწყო მაშინ. მანამდე რას აპირებ? ბარტო უნდა ითვალო? ჯერ არ ვიცი, ვარიანტები მაქვს. გააქვს რა ვარიანტები? გითხარ გაგვანდე. რაღაც ყვითელი გადაცემა გამომივიდა. ეხეთე მეჩედე მომიყევი და წერალი, პოეტი, სხვადასხვა რაღაცები. ბევრი რამე მაქვს, ამიტომაც ახლა ეს. წერალი, პოეტი, ეგ მოიცადე ახლა ეგ. ერთი იმაში ვერ ჩამოვთვლი გადაცემაში. ერთ გადაცემაში ვერ ჩავატვ. შენ მელაპარაკე შვილო და ჩავატებ. შენ თავარი მითხრა, ეს წერალი და პოეტი დაგიწერია რამე წერ? ერთი დამიწერია, მაგრამ ცოტა რაღაც არ მომეწონა და მუშაობ ლიტერატურაზე. ლიტერატურაზე? კი, წინას ვკითხულობ რაღაც. აი, თავარი ეგ არის, კაი მწერალი რო გამოხვიდე, ამბობენ ბევრი უნდა იკითხო, თორე ხო გამოვიდოდი მწერალი. კი. სიმღერას თითქმის რავი, მთელი დღის განმავლობაში ცოტა მედროს უთმობ, ასე შეიძლება ვთქვა. მართლა? იმიტომ ძალიან მიყვარს სიმღერა, იმღერა, ცოტა ცეკვაც და ასე შემდეგ. და შენ გიორგი, რითი ერთობი? ну гитара გავიგე, каратე გავიგე. კიდე? ხან ეზოში ჩავდივარ ხოლმე. ფეხბურთს თამაშობ? კი. ესე რომ ითვლით ხოლმე რა? აი წარმოსახვაში ხო ითვლით? დიახ. ხო წარმოსახვა რას წარმოედგენთ ხოლმე? აი რაღაცა 2 ვაშლი მომატო 3 ვაშლი, თუ ცხრებს ითვლით, თუ აი რას ითვლით? რაც გვიწერია მაგალითში იმას ვითვლით. ხო. ბოდიში ვერ გავიგე? რაც გვიწერია მაგალითში იმას ვითვლით. აი ეს პირდაპირ იმას ითვლით. წერია პასუხი არ წერია ვიღებთ ასე თავში კალკულატორს მე ხელებზე სწავლა სწავლასაც გვერდზე დავიდებ დავიწყებთ კალამს ავიღებ დავწერთ პასუხს მოვჩეთ ახლა ამ გლიცინს და გადავიდეთ საქმეზე და ვაჩვენოთ ჩვენს ტელემაყურებელს რა ხდება თქვენს გონებაში ნახოთ რა შედეგამდე მივყავართ მენტალურ არითმეტიკას ნიკოლოზი და გიორგი ზადარიან. დავიწყოთ.
نيكولوس დაიწყებ ماشين მოემზადე ურადღებამ წავიდა ساموزا تيرتمتي أتاس ساموتسي؟ نيكولوس. إيه. شنسك باسوخي ميين، إيه؟ ناخو تابا؟ أتاس ساموتسي، براوو. أخلاقي كيدو فرو غوار تولوت دا، شنس ما قولة بس كيدو فرو تولي ورسيه بشيو توازوت. إخا رامخت بايتي، إكرانزي، نو أي، سامي، قامتشتبا، أوتخنشنا، და ჩაქრება ისე. ესე არ დარჩება. გამოჩნდა ჩაქრა, გამოჩნდა ჩაქრა და ეს მაგალითები ამოხსნათ. აბა ყურადღება ეკრანზე. ნიკოლოს, შენ დაიწყე. შევხედოთ, არ ვიცი. ها برافو გიორგი შენი ჯერია ყურადღება წავიდა ¿13,439? და ეს ორი პასუხია برافو აი გიორგი და ესეთი ნიკოლოზი ყავს ჩვენს ქვეყანაში أوكروس ადამიანები მოიცადე. იამაყეთ ამ ბავშვები. მოკო მოკოს ლომი.